მეგობრებო, ასეთი მულამაზე ვულით აქვთა ჩვენი თეატრის შენობა. ამის დამკეთებას რა მიზანი აქვს, მე ვერ გამოვიცანი შედეგს, თქვენ თვითონ ხედავთ. იქით ამ მხარესაც არის ბოძზე ეგეთივე წარწერა და ბოძის იქეთ კიდე არის უწმაწური ნახატი, რასაც უბრალოდ ამ ტელეფონით ვერ გავხაჩავ და ვერ გაჩვენებ. უბრალოდ ძალიან გული მწყდება. საკალუნდოდ ასეთი საჩუქარი ოზურგეთს, არა მარტო ოზურგეთის თეატრს, ოზურგეთს ნამდვილად არ ეკუთვნოდა და სამწუხაროა, რომ ასეთი ადამიანები ცხოვრობენ ჩვენთან, ასეთი შეგნები ცხოვრობენ ადამიანები ჩვენთან, უფრო სწორად და მათ მიაჩნიათ, რომ გაგსაქმისად იცით. მე მაგალითად ცხვენია.